სამასპინძლო სექტორში ფასები კვლავ იზრდება, ბოლო მონაცემებით ჰორეკა 3 ყველაზე გაძვირებული დარგიდან ერთ-ერთია და ფასების მატებამ 7%-ს მიაღწია. რა განაპირობებს ამ ზრდას, როგორია სექტორის რეალური მდგომარეობა, სად წარმოადგენს ყველაზე დიდ გამოწვევას ხარჯების კონტროლი და როგორ უმკლავდებიან ობიექტები მომწოდებლების, ენერგომატარებლების და სამუშაო ძალის გაძვირებას, მნიშვნელოვან თემად რჩება ასევე ერთჯერადი პლასტიკის აკრძალვის დაგეგმილი რეგულაციაც, რა გავლენას იქონიებს ეს გადაწყვეტილება ბიზნესზე, რამდენად გააძვირებს ალტერნატიული მასალები მომსახურებას და რაც შეცვლის ეს მომხმარებლებისთვის, ასევე ყურადღების ცენტრშია საახალწლო პერიოდი, ყველაზე აქტიური სეზონი ჰორეკასთვის, როგორია ჯავშნების მაჩვენებელი, რა პროგნოზს აკეთებენ რესტორნები და რა მოლოდინებია 2026 წლის დასაწყისისთვის. Ამ საკითხებზე უფრო დეტალურად საქართველოს რესტორატორთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტთან შოთა ბურჯანაძესთან ვისაუბრებთ. შოთა, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. საკმაოდ დიდი პაუზის შემდეგ ხართ კვლავ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ძალიან ბევრი თემა დაგროვდა ჰორეკა სექტორის ირგვლივ, რომელიც საზოგადოების ინტერესს იმსახურებს და განსაკუთრებით ახლა წინასახალწლო პერიოდში არის მნიშვნელოვანი ინტერესი ამ სექტორის მიმართ უფრო მეტად. მოდით ჩვენ დავიწყოთ სექტორის შეფასებით პირველ რიგში. საერთო მდგომარეობაზე რას გვეტყვით, შარშანდელ წელს რომ შევადაროთ, აღნიშნული მაჩვენებელი და ასევე 7%-იანი გაძვირება, რაც არის ოფიციალური მონაცემი. ძირითადად რაში გამოიხატება და რაზე აისახება და რამ განაპირობა? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მსმენელს, მადლობა რა თქმა უნდა მოწვევისთვის. ჩვენ ვეხებით ზოგადად ძალიან კომპლექსურ თემას და ეს არ არის კონკრეტულად, ასე ვთქვათ, რაღაც ერთი საკითხის მიზეზი, რაზედაც შეიძლება ითქვას საზოგადოების თუ ექსპერტების თუ ასე შემდეგ დაკვირვებით მოხდა 7%-იანი იქნება, 10%-იანი იქნება თუ თუნდაც მცირედი ზრდაც კომპლექსურად განსახილველი თემა არის. ანუ უნდა განვასხვაოთ არა წინა წელთან მიმართებაში სარესტორნო მიმართულება, ზოგადად წინა წლებთან მიმართებაში. ანუ 10 წლის წინ სულ სხვა რეგულაციების ქვეშ იმყოფებოდა სარესტორნო სფერო და თანდათან ნაბიჯ ეს ყველაფერი საერთაშორისო რეგულაციებში მოდის, ასე ვთქვათ, სტანდარტებში და სტანდარტებთან დაახლოვება ეს იმას ნიშნავს, რომ გარკვეული ვალდებულებები არის გასაკეთებელი და შესაბამისად ის ინტერესები, რაც მომხმარებლის ინტერესები არსებობს და არის რომ დაკმაყოფილდეს, სტანდარტებთან ახლოს უნდა იყოს ეს სფერო. სტანდარტებთან დაახლოება შესაბამისად ხარჯებს მოიცავს და აქედან გამომდინარე ის რაც 10 წლის წინ იყო და ასე ვთქვათ თავაშვებული იყო ეს სფერო ზოგადად და მხოლოდ კეთილსინდისერებაზე იყო ბიზნეს ოპერატორებიდან ეს ყველაფერი დამოკიდებული. დღეს ამას ყველაფერს გარკვეულწილად ჩარჩოებში სახელმწიფო არეგულირებს. თუ როგორ უნდა იმოქმედოს იმ პერიოდის მომხმარებლის მოთხოვნა და ახლანდელიც ალბათ განსხვავდება ერთმანეთისგან მნიშვნელოვნად. ჩვენ გავიზარდეთ მომხმარებელთან ერთად. ანუ ის რაც წლების წინ იყო დასაკმაყოფილი, დღეს უკვე აღარ არის დასაკმაყოფილებელი და შესაბამისად გარკვეულწილად ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი, რომელმაც შეიძლება ზრდა გამოიწვევს ფასების. ის ხელფასები, რომელიც შეიძლება წინა წლებში იყოს, სრულიად განსხვავებული რეჟიმი არის ეხლა და უბრალოდ შედარებაც კი არ შეიძლება დღეს რა ხელფასზე არის და მუშაობს ადამიანი და რა ხელფასი იყო წლების წინ. ეს მეორე საკითხი და მესამე საკითხი და მნიშვნელოვანი ეს სამწუხარო ის რომ დიდად დამოკიდებული ვართ იმპორტულ პროდუქტზე. ის რაც შემოდის ჩვენს ქვეყანაში, ჰორეკას ნაწილში თითქმის 70-80% მარაგდება. სამწუხაროდ შიდა მოხმარებისთვის ძალიან ცოტა რესურსი რჩება და შესაბამისად ის რაც ცოტა არის და მოთხოვნადი არის, უფრო ძვირი არის და ყველაფერი ეს შემოსულ დაწყებული სოფლის მეურნეობის პროდუქტიდან დამთავრებული რძის პროდუქტი იქნება თუ ასე შემდეგ ასე და ყველაფერი როდესაც ეს ძვირდება ლართან მიმართებაში ევროში ნაყედში თუ დოლარში ნაყედში შესაბამისად გარკვეულწილად ეს ყველაფერი არის გაძვირების ერთ-ერთი ასპექტი. შემდეგ პერიოდი როდესაც გვაქვს ტურისტული პერიოდი, რომელიცაც თქვენ კითხვაშიდაც
გარკვეულწილად პასუხს გავცემთ, რომ როგორი მდგომარეობა გვაქვს და ეს პერიოდი ნამდვილად ჰორეკას და სარესტორნო თუ სასტუმრო ბიზნესისთვის ნამდვილად წარმატებულად შეიძლება ჩაითვალოს. ამ შემთხვევაში, როდესაც მოთხოვნა დიდი არის და მიწოდება ცოტა არის, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ფასები იზრდება და ეს ყველაფერი ერთიანობაში, აი ეს ჯაჭვი ქმნის იმ რეალობას, რა რეალობაშიც ვართ დღეს ზრდასთან დაკავშირებით და ეს ზრდა სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ შეჩერდება, საბედნიეროდ სამწუხაროდ იმიტომ რომ ჯერჯერობით ჩვენი მოსახლეობის დიდი ნაწილი გარკვეულწილად შესაბამისი შემოსავლის შესაძლებლობა არ აქვს და საბედნიეროდ ის რომ ჩვენი ქვეყანა რაღაც ეტაპზე უნდა მივიდეს იმ დონეზე და ძვირი ქვეყანა უნდა გახდეს, იქედან გამომდინარე ჩვენ ტურისტული ქვეყანა ვართ და ტურისტებისთვის ეს არ უნდა იყოს იაფასიანი ბაზარი, რომელსაც ცოტა შემოსავალი იქნება სახელმწიფოს. რაც უფრო ჩვენ მიმზიდველი გავხდებით და ფასები და სერვისი შესაბამისობაში მოვა, უფრო მიმზიდველი ვიქნებით ადამიანებისთვის და ხარისხი და ფასი უნდა იყოს ერთმანეთთან დაახლოებული და ამ შემთხვევაში თუ ჩვენ გვყავს არა ხარჯად უნარიანი ტურისტი, ისეთი ტურისტიც გვეყოლება, რომელიც შეიძლება ჩვენი ქვეყანა არის პოტენციალს წარმოადგენს, სადაც ჰაბი შეიძლება იყოს თუნდაც ბიზნესში შეხვედრებისთვის და შესაბამისად ისინი უკვე მაღალ სტანდარტებს მოითხოვენ. ამ წუთში სამწუხაროდ ჩვენ ამ კრიტერიუმებს ვერ ვაკმაყოფილებთ. კი ბატონო, სეგმენტზე თუ რაზე გაქვთ სწორება და რისი პოტენციალია ოდნავ მოგვიანებით ვისაუბროთ, სექტორის ზომაზე მინდა გკითხოთ ახლა. არა 10 წლიან პერიოდთან შედარება, არამედ პანდემიამდელ და პოსტპანდემიურ პერიოდთან შედარებით. ანუ როგორია სექტორის ზომა, მოთხოვნა მიწოდების ბალანსი რამდენად არის დაცული და ასევე საინტერესოა როგორც დედაქალაქის, ასევე რეგიონის გამიჯვნა. ანუ ორივე ნაწილში რომ გვიპასუხოთ, მოთხოვნა ძირითადად დედაქალაქზეა, რეგიონებზეა, რომელი დომინირებს, სად არის მეტნაკლებად სტაბილური ვითარება? ტენდენცია დადებითი არის ორივე მხრივ. ის რაც ვითარდება დედაქალაქში, ასევე გარკვეულწილად განვითარება ხდება ასევე რეგიონებშიც. ამას განაპირობებს პირდაპირი ფრენების არსებობა, როგორც ქუთაისის აეროპორტში, ასევე ბათუმის აეროპორტში და შესაბამისად ეს ორი ქალაქი არის გარკვეულწილად დღესდღეობით პლაცდარმი განვითარებისთვის ტურისტული კუთხით და შესაბამისად, როდესაც იზრდება ტურისტების რაოდენობა რეგიონში, შესაბამისად იზრდება რესტორნების თუ სასტუმროების თუ ასე შემდეგ მოთხოვნების რაოდენობა. ასევე არის გასათვალისწინებელი კურორტული ზონები, მთის კურორტები, როგორიც მაგალითად აჭარაში ვითარდება და სვანეთის რეგიონი თუ ბაკურიან თუ ასე შემდეგ. შესაბამისად, საქართველოს ნელ-ნელა ნაბიჯნობით სამწუხაროდ ძალიან ნელა, მაგრამ გარკვეულწილად მთლიანად მთელი ტერიტორია ისაზღვრება ტურისტული მოთხოვნილების კუთხით და არ არის მხოლოდ დედაქალაქი. დედაქალაქი ერთ-ერთი დიდი ნაწილი არის, საიდანაც პირდაპირ ნაწილდება შემდეგ თბილისიდან, თბილისის ირგვლივ არსებული საკურორტო თუ სანახაობრივი შესაძლებლობები, მაგრამ ის ვინც ბათუმში თუ ქუთაისში ჩამოფრენას შეძლებს და აკეთებს, ის თბილისში აღარ ჩამოვიდა, შესაბამისად მხოლოდ იმ რეგიონში ნაწილდება, ეს ძალიან დასაფასებელი არის. რაც შეეხება საუბრობთ საერთაშორისო ტურისტებზე, ანუ შიდა ტურიზმი რამდენად ქმნის ამით? ხო, ამ ვითარებაში ესეთი სწრაფი განვითარება რა გვაქვს, როგორც ასე ვთქვათ, ჩამოსულ ტურისტებთან, მაგრამ რა თქმა უნდა, ტრადიციების მიხედვით ავართ ამ შემთხვევაში, სადაც ადრე კურორტის ზონაში მიდიოდა ადამიანი დასასვენებლად, იმ ზონას გამოიყენებს, რაც ხშირ შემთხვევაში ბავშვებთან დაკავშირებით ხდება ხოლმე, რომ ბავშვმა გამოიცვალოს ჰაერი. აი ამ დონეზე ვართ ამ კუთხით განვითარება, მაგრამ რაც მნიშვნელოვანია და ასევე აუცილებლად აღსანიშნავი რა თქვენ კითხვაში იყო, ზომის მიხედვით როგორ ვითარდებით, აქ მრავალფეროვნება შემოდის. ანუ სარესტორნო სფერო აღარ არის მხოლოდ საქეიფო ადგილი და ხშირ შემთხვევაში ჩვენ გადავდივართ უკვე სარესტორნო სფეროში როგორც დასასვენებელ ადგილად, სადაც განტვირთვის აუცილებლობა არის ერთი და მეორე ადამიანები არა მხოლოდ ალკოჰოლის მისაღებად და თქვათ მაღალ ხმაზე მუსიკის მოსასმენად მიდიან, არამედ როგორც სადილი, ვახშამი, საოჯახო სიტუაციაში იქნება თუ სამეგრელო სიტუაციაში. ანუ ეს მიმართულებები ვითარდება და ჩემთვის ეს ძალიან სასიხარულო ფაქტია. ქცევის ცვლილებასთან გვაქვს საქმე, რაც განვითარების ერთ-ერთი მაჩვენებელია. კიდევ ერთ საკითხს მინდა შევეხოთ, ბატონ შოთა, სექტორის ზომის ნაწილი რომ გავაგრძელოთ, ვადაგადაცილებულ სესხებშიც ერთ-ერთი ლიდერი პოზიციას
სწორედ რესტორნებს, კაფეებს და სტრაფიკობის ობიექტებს უჭირავთ. ყველაფერში პირველი. ეს რაზე მიუთითებს? აქ პასუხისმგებლიანი ბიზნესის საკითხი მოდის წინ თუ სექტორს უჭირს? ხო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი კითხვა. ამ სფეროში შემოდიან ადამიანები ხშირად, რომლებსაც დიდი გამოცდილება არ აქვთ და დიდი პრობლემების წინაშე დგებიან იქედან გამომდინარე, რომ არასწორად ხდება ბიზნესის დათვლა, გათვლა თუ ოპერირება. აი, აქ გვაქვს ძალიან დიდი პრობლემები. რა თქმა უნდა, იმ პრობლემებთან ერთად, სადაც შეიძლება სექტორს რაღაც გარკვეულწილად უჭირდეს, ხშირ შემთხვევაში სარესტორნო ბიზნესი წარმოადგენდა ადგილს, რომელიც მარტივი ოპერირების შესაძლებლობა იყო. და შესაბამისად არასწორი გათვლებით, რომ მე შემიძლია ვიყო მზარეულიც, ვიყო მენეჯერის, ვიყო დირექტორის, ვიყო რესტორატორის, დიზაინერის და ასე შემდეგ, ხშირ შემთხვევაში, როდესაც ესეთ გადაწყვეტილებას ღებულობენ, ადამიანები დიდ პრობლემას აწყდებიან. ეს ერთი საკითხია და მეორე საკითხი, სარესტორნო სფეროს სჭირდება აუცილებლად გაძლება. ანუ ის, რომ რაღაც კარგი იხსნება, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მომხმარებელი იმდენად დიდი არის საკონკურენციის ბაზარი, მომხმარებელი თავიდანვე ასე ვთქვათ პლუსის შესაძლებლობას აძლევს ბიზნესს. ამას სჭირდება გაძლება, როდესაც ამისთვის მზად არ ხარ, ხშირ შემთხვევაში შემდეგ ის პრობლემები წარმოიშვება, რომელშიც ასევე პირველები ვართ, როგორც თქვენ ბრძანეთ. და რეგულაციები და სტანდარტები იყო ის მთავარი საკითხი, რაზეც თქვენ სწორედ საუბარი დაიწყეთ და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება ეს არის იგეგმება დაინერგოს სარესტორნო სფეროში ერთჯერადი პლასტიკის აკრძალვის საკითხი. შეხვედრაც გაიმართა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში ამ მიმართულებით. მინდა გკითხოთ, აი თუ არსებობს რაიმე გათვლები უკვე ამ ეტაპისთვის, რამდენად არის მზად სექტორი ამისათვის და რამდენად გააძვირებს ის მომსახურებას ბიზნესისთვის, რაც პირდაპირ პროპორციულად შემდეგ უკვე აისახება მომხმარებელს. დიახ, მე ვესწრებოდი რამოდენიმე შეხვედრას ამ საკითხთან დაკავშირებით და საკითხი დგას ესე: ის, რასაც დღეს ჩვენ ვიყენებთ ჯანმრთელობისთვის, ადამიანისთვის არის მავნებელი. როდესაც საკითხს ესე დავაყენებთ, არის თუ არა მავნებელი და პასუხი გვაქვს, არის მავნებელი და მისი გამოყენება ადამიანის ჯანმრთელობას ხელს უშლის, ამ შემთხვევაში მე უკვე დანარჩენი თემები ჩემთვის პირადად კონკრეტულად შოთას ბურჯანაძის ის უმნიშვნელო არის, რას გამოიწვევს და რამდენად ძვირი თუ იაფი იქნება. ჯანმრთელობა ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და ყველაზე უფრო ძვირი არის. აქედან გამომდინარე, ის თუ რას გამოიწვევს, ანა ვარ თუ არა მზად, ხშირად გქონია ჩვენ ამ სფეროს турბულენტობა არაკლია და ხშირად არის რომ ამ სფეროში დასაქმებული ადამიანებისთვის თუ ბიზნეს ოპერატორებისთვის ძალიან რთული სიტუაციები ყოფილა და ეს ალბათ ყველაზე უმნიშვნელო პრობლემა არის, რომელზედაც დღესდღეობით საუბარი და ამაზე დიდი მსჯელობა საჭირო არ არის. კიდევ ერთხელ ხას უზვამ იმ შემთხვევაში, თუ ეს დადასტურებულად პლასტიკის გამოყენება ერთჯერადი იქნება თუ ასე შემდეგ, ხელს უშლის და პრობლემას უქმნის ადამიანის ჯანმრთელობას. საკმარისი ინფორმაცია და საკითხის სწორად წარმართვის შესაძლებლობა თუ აქვს სექტორს, ანუ თქვენი შეფასება როგორია როგორც სექტორის წარმომადგენლის, ანუ ინფორმაციულ ვაკუუმში ხარ იმყოფებით რეალურად რეგულაციის დაცვის ამ საკითხთან დაკავშირებით ვფიქრობ, რომ მეტი ინფორმაციის მიცემა ალბათ ურიგო არ იქნებოდა იმის რაც შეეხება ჩვენს ასოციაციას აქ სრულად შეიძლება ითქვას ინფორმაციას ვიძლევით ის შეხვედრები რომლებიც ხდებოდა სრული ინფორმაცია ეცემოდა ჩვენი ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლობას და მაგ კუთხით ჩვენ პირადად პრობლემა არ აქვს, მაგრამ ზოგადად როდესაც მსჯელობა მიდის რაღაც საკითხზე, სწორი ინფორმაციის მიტანა ბოლომდე, რომ ეს ეხება ჯანმრთელობას და დამამტკიცებელი საბუთი, შემდეგ ალბათ არავის აღარ წარმოუდგენდა პრობლემა, რომ არის თუ არა ეს სწორად დროს, სწორ ადგილას დასახული თემა. აქ ყველაზე დიდი პრობლემა პირველ რიგში ალბათ შემომტანებთან იყო ის, რომ ბიზნესი არ არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი თვით გათვლა და ცოტა გრძელვადიან პერსპექტივაში გქონდეს ვიღაცას გათვლილი და რაღაც ნაშთი რჩება და ბიზნეს პრობლემა იქნება. ეს საკითხები არის ალბათ მოგვარებადი. ის საკითხი, რომ გარკვეულწილად ეს პრობლემა ჩანაცვლდეს სხვადასხვა მიმართულებით, ეს საქართველოში არსებობს ეს შესაძლებლობები. ჩემს ერთ-ერთ ობიექტზე გახსნის დღიდან არ მაქვს საერთოდ არანაირი პლასტიკი და მინის ბოთლებით და ასე შემდეგ მაქვს მომსახურება და პრობლემა არ შექმნია ჩემს ასე ვთქვათ მომხმარებლობას და ბიზნესს და ევროპაში ეს უკვე ძალიან დიდი ხანია. ანუ აქედან გადართვა ეს არ არის ის საკითხი, რომელზედაც დიდხანს მსჯელობა და ამ საკითხის დამკვიდრებაში თქვენ პრობლემას აუცილებელია, დიახ, აუცილებელია. კი ბატონო, და გადავიდეთ ახლა უფრო სასიამოვნო მიმართულებაზე.
რაც არის წინა საახალწლო პერიოდი, როდესაც ჯავშნების ბუმია შეიძლება ითქვას. რა ვითარებაა წელს, რომ გითხრათ, რამდენად აქტიურია სეზონი და რამდენად მომზადებული ხდება დაკვეთებს? ხო, ეს არის ის აქტიური პერიოდი, როდესაც გარკვეულწილად ჩვენ საქართველოს რეალობაში ხანდახან როდესაც გვაკლია გართობა, ვიგონებთ დღეებს, სადაც შეიძლება ერთმანეთი მოვინახულოთ და ასე ვთქვათ, ვიზეიმოთ და ამ შემთხვევაში საზეიმო პერიოდი ახალი წელი ნამდვილად ადამიანებისთვის არის, ვის ეზეიმება და ვის არის მეორე საკითხი, მაგრამ რეალურად არსებობს და ამ კუთხით ერთ-ერთი როგორც თქვენ სწორად ბრძანეთ, ერთ-ერთი აქტიური პერიოდი არის ახალი წელი, როგორც ბიზნესისთვის, ასევე მომხმარებელს და შესაბამისად ამ კუთხით დატვირთულობა ძალიან დიდი არის, ასევე ამას ემატება ზამთრის სეზონი, რომელიც ზამთრის სეზონის გუდაური იქნება ეს თბილისის ირგვლივ თუ ბაკურიან თუ ასე შემდეგ ესეც რა თქმა უნდა დატვირთულია და გარკვეულწილად ამას მეტ ნაკლებად ხდება ჩვენი ბიზნესი ნორმალურად მაგრამ აქ აღსანიშნავი ერთი საკითხი რომელიც წლების განმავლობაში ჩამოყალიბდა და დარეგულირდა რომ ამ პერიოდისთვის ბიზნესს აქვს შესაძლებლობა მიიღოს სტუმრები ანუ ეს გარკვეულწილად სახლიდან რაც წლების წინ უბრალოდ წარმოუდგენელი იყო რომ ყველა ახალ წელს სახში ხვდებოდა ან სამეგობრო წრეში ოჯახში დღეს ეს საკითხი შეიცვალა და გარკვეულწილად გადავიდა ეს რესტორნებში არა მარტო კერძო მომხმარებლების მხრიდან არამედ კორპორატიული კუთხითაც კორპორატიულად სხვადასხვა ორგანიზაციები ყოველთვის გეგმავენ რომ მეგობრებთან იქნება თუ თანამშრომლებთან ერთად შეხვდნენ თუ იზეიმონ ახალი წელი ეს გარკვეულ რაღაც ახალ ტრადიციად შეიძლება ყალიბდებოდეს საქართველოში კი ბატონო და ანუ არის აქტიური ჯავშნების მოლოდინიც მოლოდინა უკვე ეს ყველაფერი თითქმის ბოლომდე არის მიყვანილი ის ვინცაც არ აქვს ეს დაჯავშნი შეიძლება ითქვას მე ეს იანვრის ბოლოს გადადის იმიტომ რომ დაგვიანებულად შეიძლება ჩაითვალოს კი ბატონო და ბოლოსკენ უნდა ვისაუბროთ აუცილებლად მოლოდინებზე 2026 წლის და ასევე ჩვენ ხაზი არ გაგვისვია გამოწვევებზე თქვენ ძალიან აქტიურად წლების განმავლობაში საუბრობთ ხოლმე კვალიფიციურ მუშახელზე და არა მხოლოდ კვალიფიციურ მუშახელზე, მუშახელის დეფიციტზე. ახლა რა ვითარება გვაქვს? ეს ვითარება. იმ ფონზე, როდესაც თქვენ აღნიშნეთ, რომ ანაზღაურების საკითხი არის მნიშვნელოვნად გაზრდილი. ბევრი საკითხი არის გამოსწორებელი, ბევრი გამოუსწორებელი არის და მიუხედავად ამისა ყველაფრისა, სამწუხაროდ ეს პრობლემა არ გადაწყვეტილა და ვერ გადაწყდება. განვითარებასთან ერთად პრობლემა უფრო იზრდება, იმიტომ რომ როდესაც ბიზნესი ვითარდება, შესაბამისად უფრო მეტი მუშახელი არის საჭირო ეს სამწუხაროდ როდესაც ჩვენ საუბრობთ მუშახელზე არ იგულისხმება პროფესიონალი როგორც თქვენ ბრძანეთ აქ არის საუბარი იმაზე თუ ვის სურს უბრალოდ მუშაობა და ამ სფეროში უბრალოდ დამკვიდრება ეს ძალიან დიდი პრობლემა არის და ამ პრობლემაზე ძალიან ხშირად ვსაუბრობთ თქვენ გადაცემაშიც და ვფიქრობ რომ ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ბიზნესის პრობლემა ეს ზოგადად სახელმწიფოს პრობლემა არის ამას ჭირდება ხშირად მithქვამს სწორი განვითარება პროფესიონალ სასწავლებლების ეს ამას ჭირდება სწორი მიდგომა ანუ ემიგრაციის ეფექტი არის ჯერ კიდევ გამსაზღვრელი ძალიან ბევრი ეფექტი არის ეს არის ტრადიციის ეფექტიც ეს არის ემიგრაციის ეფექტი ეს არის ბიზნესის პრობლემაც სახელმწიფოს პრობლემაც და ასე შემდეგ მთელი ბუკეტი გვაქვს ამ კუთხით და ამას ჭირდება გარკვეულწილად არა რაღაც მცირედი ნაბიჯებისგან არამედ კომპლექსური მიდგომა ამ საკითხს როგორ შეიძლება პოლიტიკა არის თავიდან ბოლომდე მთლიანად გასატარებელი რომ ეს საკითხი მოგვარება დაიწყოს უბრალოდ ჩვენ გქონდა ის ეტაპი როდესაც პროფესიონალ სასწავლებლების განვითარება დუოს პროგრამები არსებობდა, რომელიც ჩავარდნილი არ და თითქმის გაუქმებული არ და ისე უკან დაბრუნდით, სადაც მივდიოდით და ამაში ძალიან დიდი ფული არის გადაყრილი, შეიძლება ითქვას, ის რაც განვითარებას უნდა ექვემდებარებოდეს ის პროფესიონალურ სწავლებებში, სადაც დიდი ფული არის, ძალიან გადახდილი ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის, მასწავლებლებისთვის და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი არის ფუჭად გადახდილი, დღეს ბაზარს ვერაფერს ვერ აძლევს ეს სასწავლებლები, რომლებიც დღესდღეობით არსებობს და შეიძლება ითქვას, რომ უბრალოდ ადამიანები დასაქმებულები არიან და ბაზრისთვის ეს არაფრის მომცემი არ არის. კი ბატონო და ძალიან მოკლედ მოლოდინები 2026 წელი როგორი იქნება საკუთარი? ჩვენ აუცილებლად და მნიშვნელოვანი არის რომ მოლოდინი რო გქონდეს, უნდა გქონდეს სტაბილურობის განცდის შესაძლებლობა ბიზნესს. ამ გადასახედიდან, რა თქმა უნდა, 2026 წლის მოლოდინზე მხოლოდ და მხოლოდ დადებითი შეიძლება ითქვას, მაგრამ სტაბილურობის განცდის შემთხვევაში განვითარების შესაძლებლობა და ასე ვთქვათ, ბიზნესი, რომელიც არსებული არის, ის განვითარდეს და ახალი ინვესტიციები მოვიზრდოთ, ამას ჭირდება სტაბილურობა, ამას ჭირდება ის რაც აქამდე გქონდა ევროპასთან სიახლოვე, ის გამოცდილებების მიღება და ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ტურისტულ სფეროს არანაირი პრობლემა არ შეექმნება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, საინტერესო
ეს საუბრისთვის შოთა ბურჯანაძე, რესტორატორთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი იყო ჩვენი სტუმარი და მიმოვიხილეთ სექტორი.